ქუთაისში არსებულ კლინიკა ბომონდში პაციენტებისა და კლინიკის პერსონალისათვის მორიგი საინტერესო ღონისძიება გაიმართა. ქუთაისის ახალგაზრდულ ცენტრთან არსებული სტუდია ჰიპ-ჰოპის მოსწავლეებმა თავიანთ თანატოლებს ბავშვთა დაცვის დღე კლინიკის ეზოში მოწყობილი ფლეშმობით მიულოცეს. როგორც კლინიკაში აცხადებენ, სურვილი ჰქონდათ ბავშვებისთვის თავიანთი დღე განსხვავებული ფორმით მიულოცათ. Ვიფიქრებთ, ხვალ 1 ივნისია ბავშვთა დაცვის დღე და აი ამ საბჭოთან დაკავშირებით გაიმართა სამშობიერო სახლში ფლეშმობი ახალგაზრდული ქუთაისის ჯგუფის მიერ. გოგონები და ბიჭუნები მობრძანებული იყვნენ და ეს შეხვედრა აღინიშნა ჩვენ დაწესებულებასთან, ჩვენ სამსახურთან ერთად სამეშვიდ მონაწილეობა მიიღეს ახლა. როგორც უყურებთ ალბათ ისე როგორც თანამშრომლებმა, ასე ჩვენთან ორსულებმაც ახლა დედები და ბავშვები კარგად არ გამოვიყვანია, მაგრამ ზემოდან უყურებდნენ იქა და თავი საღამო შედგა ნორმალური, ლამაზი ძალიან და რაც მთავარია დასამახსოვრებელი იმისა, რომ ხვალ არის განსაკუთრებულად დიდი დღე. ჩვენ ბავშვთა დაცვის დღე მიულოცეთ კლინიკა მონდიდან, აქ დამსწრე საზოგადოებას და ბავშვებს. დიდი მადლობა მინდა უთხრა კლინიკა ბომონდს, რომ მოგცა ამის შესაძლებლობა აქ ფლეშმობის გამართვის. როგორც მოგეხსენებათ, ქუთაისის ახალგაზრდულ ცენტრს ჰყავს სტუდია ჰიპ-ჰოპის მიმართულებით და ქუჩის ცეკვების მიმართულებით და სწორედ ამ ჟანრით წავს დაკით დღეს და შევახსენეთ, რომ 1 ივნისი ბავშვთა დაცვის დღეა. მოცეკვავეების თქმით, მსგავსი ღონისძიების აღნიშვნა მნიშვნელოვანია და მომავალშიც აქტიურად ჩაერთვებიან. ბავშვთა დაცვის დღესთან დაკავშირებით გაიმართა ჩვენი ფლეშმობი. ძალიან სასიამოვნო იყო ჩვენთვისაც, კარგად გავერთეთ. Да, рави. Момовалшиц, албат, гавакетеб мсгавс гонисцебებს ბავშვებისთვის, რომ გავახაროთ და უბრალოდ წარმატებულები ვიყოთ ჩვენს ფერაშიც, რა თქმა უნდა. დღეს გამართა ფლეშმობი, ვიცეკვეთ ჰიპ-ჰოპი და პირველში გილოცავთ ბავშვთა დაცვის დღეს. ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე 1959 წლის ნოემბერში დააწესა ქალთა საერთაშორისო დემოკრატიულმა ფედერაციამ. ეს დღე ყოველწლიურად 1 ივნის 1950 წლიდან აღინიშნება.